მოგესალმა ბიტგოგათიევიზემ. 23 წლის სომეხი გოგო, რომლის სურათებმა სოციალური ქსელი მოიცვა და საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი კრიტიკის ობიექტი გახდა, ირკვევა, რომ მოდელი არ არის და გუჩის სახეც არ გამხდარა. როგორც გამოცემა Fashion Holic-ი წერს, არმინე არუთიანი მხატვარია და ჩვენების ამგორ გახსნას სპეციალური დატვირთვა ჰქონდა. ეს სომეხი გოგო მოდელი არაა, მხატვარი ილუსტრატორია. გუჩის ახალ შოუში მონაწილეობდა გახსნით ნაწილში, რომელიც საკამათო იყო. ჩვენება დამაწყნარებელი პერანგებით შემოსილებმა გახსნეს, რასაც ერთი გოგონასაგან პროტესტიც მოჰყვა. ხელებზე დაიწერა: მენტალური ჯანმრთელობა არ არის მოდა. ესკალატორზე იდგნენ და თეთრ პერანგებში უმაკიაჟოდ ვარცხნილობის გარეშე ფერმკრთალებით და ცოტა შემზარავი სახეებით გამოვიდნენ, რაც მძიმე აურის შექმნას ემსახურებოდა. შემდეგ დაიწყო ტიპიური შოუ, რომელზეც მოდელები გამოდიან. ერთი შეხედვითაც ცხადი იყო, რომ ასეთი გახსნით მენტალური ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ადამიანებზე იყო რეფერენსები, რაც მოგვიანებით გუჩიმ ახსნა კიდეც, როგორც ექსტრემალური გამოხატულება იმ უნიფორმისა, რომელსაც საზოგადოება განსაზღვრავს. დააკონტროლებს, თუ როგორ გამოიყენება ძალაუფლება იდენტობის გასანადგურებლად. გუჩის დიზაინერს თავად აქვს მსგავსი პრობლემები და მკურნალობს. შესაბამისად, მისთვის ეს თემა ძალიან პირადული, მნიშვნელოვანი და საინტერესოა. იმ ადამიანებს, რომლების შოუს გახსნით ნაწილში მონაწილეობდნენ, პოდიუმზე ქეთოიქიც არ ჰქონიათ. უბრალოდ თეთრი ხალათებით იდგნენ ესკალატორზე, როგორც ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანები, რომლებსაც სახეზე იდენტობის გაურკვევლობა და დარღვევები აწერიათ, და ასევე ტიპაჟები უნდოდათ. ერთი, რომ ალესანდრო მიკელის გუჩი ტოპ მოდელებზე მორგებული ბრენდი არაა. მეორე, რომ თემა განსაკუთრებით ისეთი ჰქონდა, იქ ადრიანა ლიმა ვერ დადგებოდა. ამ ადამიანებს ეს როლი ჰქონდათ გუჩის შოუშიც, რომელიც ფაქტობრივად კარგი სპექტაკლია ალესანდროს ხელმძღვანელობით. წერს Fashion Holic-ი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.